დაპირება არ შესრულდა. Გორის სოფელ დიდი მეჯვრისხევის სკოლის რეაბილიტაციის დასრულებისთვის მეექვსედ გახანგრძლივებული ვადა ამოიწურა. Სკოლის შენობის გახსნის ბედი ისევ გაურკვეველია და არ არსებობს ზუსტი თარიღი, თუ როდის შეძლებენ ადგილობრივი მოსწავლეები საკუთარ სკოლაში სწავლას. დამაიმედებელს ვერც მშენებელ კომპანიაში ამბობენ რამეს. აცხადებენ მხოლოდ იმას, რომ მცირე სამუშაოები ყავთ შესასრულებელი, შექმნილი პრობლემის გამო კი 300-ზე მეტი ბავშვი უკვე მესამე წელია იძულებულია საშუალო განათლება მეზობელი სოფლის სკოლაში, მეორე ცვლაში მიიღოს. მათ გადაადგილება სპეციალური ტრანსპორტი უზრუნველყოფს, უკან დაბრუნებულებს კი, როგორც მშობლები ამბობენ, სამეცადინო დრო აღარ რჩებათ. ცნობისთვის, სკოლაში რემონტი 2021 წელს დაიწყო და ერთ წელში უნდა დასრულებულიყო. Კომპანია Skyhouse-მა ვადები 5-ჯერ დაარღვია და დაკისრებული მოვალეობის შესრულება ვერ შეძლო. ამის გამო კი ის არავის დაუჯარიმებია. Შენობის რემონტისთვის 3 მილიონი ლარი ხარჯება. Სასურველია, რომ მალე გაიხსნას და მალე ისწავლო ბავშვები, დადიან სამთავრო მანძილზე. Ცოდვები არიან ბავშვები. Ავტობუსები ელოდებიან და წავიდნენ, წამოვიდნენ, ხოიტანჯებიან ბავშვები. Მშობლებს უნდათ, რომ მალე გაიხსნან, იტანჯებიან, ხა თოვლი ჭამე ისა ციცივე. სხვა სოფელში არის. ავტობუსები ერთიანი 10 კილომეტრი მაინც არის. ზოგი მეორე, პირველეთი ისინი წავლობენ იმ სოფლის ბავშვები.